დღეს ქალთა უფლებების დამცველები, რომლებიც გამოდიან და ბევრს ლაპარაკობენ, იცით რა უნდათ, რომ აი ეს დედოფლები, სახში ქალები რომ არიან, კიდევ ვიძახი ნორმალურ ოჯახებზე ლაპარაკობენ. და დედაბოძები, რომელზეც მთელი ოჯახია ჩამოკიდებული, გარეთ გამოიყვან და კაცივით საშოვარზე გაუშვა. ნაწილობრივ მოახერხეს ეს, იმიტომ რომ ისეთი პირობები შეუქმნა ქართველმა ქალებმა, მიატოვეს სახლები და ევროპაში არიან, მიტოვებულიყო ჩვილები, კვრები, დედები და სხვებსულია. ეს ახლა ნორმალური მდგომარეობაა? ესე ტრაგედია. სხვის მოხუცებს სულიან, მერე იმ ფული ქირაობენ ვიღაცა მონას და იმის დედას მოუარო. ეს ყველაფერი ძალით შექმნეს. ეს უნდა მასიურად აქციონ, არა მარტო ევროპაში გაიყვანონ ხალხი. აკაცეუნებია რომ ერთნაირი უფლებები უნდა ქონდეს და რა უნდათ რომ ქალებმა ბენზო გასამართ სადგურებზე ბენზინი ასხადან, ბენზინის სული ასდიოდეთ? თუ ის უნდათ რომ შენებლობებზე იმუშაონ და როგორც კაცები ლესავენ და ღებავენ, ამოთხრულები იყვნენ? ჩვენ ესეთი რაღაც თუ გინახიათ ალბათ საბჭოთა კავშირის დროს რუსეთში, ქალები ესე იქცეოდა რუსეთში. ლესავები იყვნენ ქალები, რემონტებს აკეთებდნენ ქალები, ტროლეიბუსის შოფრები, ტრამვაის შოფრები, ტაქსის შოფრები ქალები იყვნენ. ქართველი კაცისთვის ეს უცხო რაღაცა. ჯერ ნორმალურ კაცს ახლა შეერცხება რომ მაგის ცოლი იყო ტრამვაის შოფერი, ან ტროლეიბუსის შოფერი. იმიტომ რომ ძიმე სამუშაოა და თავის ცოლს ნორმალური კაცი არ ამუშავებს ამას. ეს უცხო ერებისთვის რაღაცა დამახასიათებელი შეიძლება, ჩვენთვის ეს რაღაცა უცხო არის. საქართველოსში ყოველთვის ქალები სტილობდნენ ისეთ ნას, ქალურ სამუშაოებზე ყოფილიყვნენ, ან საბავშვო ბაღში მასწავლებლები, უფრო კაცების საბავშვო ბაღში მასწავლებლები არ მინახია, სკოლებში მასწავლებლები, რაღაც ინტელექტუალურ კულტურულ რაღაცებს აკეთებდნენ ხოლმე.